ველოდები წინსვლას ახალი ხელისუფლებისგან. ძალიან მინდა რომ ძალიან ბევრი კარგი რამე გაკეთდეს ჩვენი ქალაქისთვის, შეიქმნეს სამუშაო ადგილები. პირადად მე დაახლოებით 8 წელი ომშევარი ვარ, დაუბრუნდი ემიგრაციიდან და მე მინდა რომ ყველა დასაქმდეს, იყოს სამუშაო ადგილები, იყოს ხელფასები, ქონდეს ცხოვრების ნორმალური პირობები. შეიცვალა ჯერ და ჯერ არ ვიცით. ჯერ უნდა დაიმუშაო, ჯერ ამუშევარი ხო არა? აბა რა ვთქვა წინდა კი? Წყალია მოსაგვარებელი, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს გამწმენდი წყლის. და ვსვავთ რანაირ წყალს, იცი? როცა წვიმა იქნება, ტალახიან წყალს. Coca-Cola მოდის პირდაპირ. თვითონ იციან და გაარწმევენ თავს, მე მაგათი იმედი მაქვს. ელემენტარული ქალაქი ძალიან მისახეთია, რა უმნიშვნელო რამეებს, უბრალოდ ძველი წერტილი არ არსებობს ქალაქში, რომ ტურისტი რო ჩამოვიდეს. ან წყალიან რამ, აი არაფერი არ არის. ნაგვისურნაც კი რაც იყო ისიც გაანადგურეს და ძალიან მისახედი არის, ნახოთ რასაც არის. რამეს გააკეთებენ კაის ჩვენ სასარგებლოდ. მაგას ალბათ რაღაც აი გზები არ ვარგა, წყალგაყვანილობა აქვს, წყალი არ აქვს. რა ვიცი, რაც კაი იქნება, უკეთეს იქნება ჩვენთვისაც და ქალაქისთვისაც. ჩვენც უნდა მოეხმაროთ. ქალაქში არიან ბევრი ნორმალური ჭკვიანი ხალხი, რომელიც შეიძლება რაღაცა 2-3 სიტყვა უთხრან და მოეხმარონ თავისი საქმეობით.